თავი მეხუთე. რადგან ვიცით, რომ როცა დაინგრევა ეს ჩვენი მიწიერი სახლი, კარავი, ღვთისაგან გვაქვს შენობა ცაში, ხელთუქმნელი სახლი, საუკუნო. ვინაიდან მართლაც ვოხრავთ და ვნატრობთ ჩვენი ზეციური სახლის შემოსვლას. თუ შემოსილნიც შიშვლები არ აღმოჩნდით. ვინაიდან მართლაც ამ კარავში ტვირთქვეშ ვოხრავთ, რადგან გახდა კი არ აქვს სულს არამედ შემოსვლა, რათა მოკვდა ვიშთაინთქა სიცოცხლით. სწორედ ამისათვის შეგვამზადა ჩვენ ღმერთმა და მოგვცა სული საწინდრად. ამიტომ ყოველთვის მხნედა ვართ და ვიცით, რომ სანამ დამკვიდრებულნი ვართ სხეულში, განშორებულნი ვართ უფლისაგან. ვინაიდან რწმენით დავდივართ და არა ხილვით, მხნედა ვართ და გვირჩევნია სხეულს გამშორდეთ და უფალთან დავბინავდეთ. ამიტომ ვცდილობთ კიდეც, აქ ვიქნებით თუ იქ, მისთვის სასურველნი ვიყოთ. ვინაიდან ჩვენ ყველანი უნდა გამოვცხადდეთ ქრისტეს სამსჯავროს წინაშე, რათა თითოეულმა მიიღოს იმის მიხედვით, რასაც სხეულის სიცოცხლის დროს აკეთებდა, კეთილს თუ ბოროტს. და რა კი უფლის შიში ვიცით, ადამიანებს შთავაგონებთ ღვთისთვის კი გაცხადებული ვართ და ვიმედოვნებ, რომ თქვენი სინდისისთვის გაცხადებული ვართ. ხელახლა კი არ წარმოგიდგენთ ჩვენს თავს, არამედ საბაბს გაძლევთ, იკვეხნოთ ჩვენით, რომ სათქმელი გექნეთ მათთვის, ვინც სახით იკვეხნის და არა გულით. ვინაიდან თუ აზრონი ვართ ღვთისთვის, ხოლო თუ აზრიანები თქვენთვის. ვინაიდან ქრისტეს სიყვარულით ვართ მოცულნი, როცა ასე მსჯელობთ, თუ ერთი მოკვდა ყველასთვის, ყველანი დაიხოცნენ. ქრისტე კი ყველასთვის მოკვდა, რათა ცოცხლებმა თავიანთვის კი აღარ იცოცხლონ, არამედ იმისთვის, ვინც მათთვის მოკვდა და აღდგა. ამიტომ ამიერიდან აღარავის ვიცნობთ ხორციელად, თუ ხორციელად ვიცნობდით კიდეც ქრისტეს, ახლა აღარ ვიცნობთ. მაშა სადამე ის, ვინც ქრისტეშია, ის ახალი ქმნილებაა, ძველმა განვლო და ახლა ყოველივე ახალია. ყოველივე ღვთისაგან არის, რომელმაც შეგვირიგა იესო ქრისტეს მეშვეობით და მოგვცა შერიგების მსახურება. იმიტომ რომ ღმერთმა ქრისტეში შეირიგა წუთისოფელი და არ ჩაუთვალა მათი დანაშაულებანი და გვიბოძა შერიგების სიტყვა. ამრიგად ჩვენ ქრისტეს სახელით ვართ მოვლენილნი და ვითომც თავად ღმერთი შეგაგონებდეთ, ჩვენი მეშვეობით ქრისტეს სახელით გთხოვთ. შეურიგდით ღმერთს. ვინც ცოდვა არ იცოდა, ის გახადა ცოდვა ჩვენს გამო, რათა მასში გავხდეთ ღვთის სამართლიანობა.